Folk-rock Rigis, unikaluri sintezi chekmeli, kartuli musika, 21 februals, Silk Factory studioshi gashghardeba, sadats Niaz Diasamidisa da 33-as sagamo gaimarteba. Konsertze natsnob simgherebtan ertad Niaz Diasamidis musikaluri karieris dasatsqishi chekmeli araerti natsarmoebi shesruldeba. Mravali tsnobeli kartuli filmis soundtrack-i araertkhl gamxdara Niaz Diasamidis musika. Misi chekmeli kompozitsiebi imdenad unikaluria rom ergeba ყველა ასაკისა და გემოვნების მსმენელს, ამიტომაც კონცერტი 1500 კაცზეა გათვლილი. კარგი სიმსივე, კარგი აპარატურა, ხალხიც კარგი მოვა და ჩვენ საგებო. ეგარი მთელი ამბავი. ყველაფერი ძველში მოვიდა, რა ახალს და ყოველივე ახალში აღმოაჩენს ძველს. Ნიაზ დიასამიძესთან ერთად 21 თებერვალს სცენაზე მისი შვილი DJ დიასამიძეც გამოჩნდება, რომელმაც მუსიკის შექმნა 2 წლის წინ დაიწყო და უპირატესობას House Music-ს და Drum and Bass ანიჭებს. დაგეგმილი კონცერტი მამის გვერდზე კი მისთვის დებიუტი იქნება. პოსტუმუსად შეთავაზე ბერნაერ სხვადასხვანაირ მუსიკას ნება ჩემი მუსიკა ჩემი გაკეთებული და სხვადასხვა პროდიუსერების მსგავსებაში კაი საღამო გამოვა. 21 თებერვალს დაგეგმილი საღამო Color Room-ისა და Visa-ს ორგანიზებით გამართება. Silk Factory Studio Niaz Diasamidisa და 33-ას კონცერტზე მსმენელებს საღამოს 8 საათიდან ელის.